მშვიდობის იდეისთვის მეტი კონკრეტიკის შესაძენად აკადემიაში შეიქმნა ესეთი დაყოფა პოზიტიური და ნეგატიური მშვიდობის. ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ნეგატიური მშვიდობა გულისხმობს ომის არარსებობას, ან შეერაღებული დაპირისპირების, სამხედრო დაპირისპირების არარსებობას, თუმცა ამის შემდეგ ისმება შეკითხვა, თუ არ გვაქვს ომი, გვაქვს თუ არა მშვიდობა, ცხოვრობს თუ არა მშვიდობიან პირობებში. პოზიტიური მშვიდობის იდეა მოიცავს ბევრ ისეთ საკითხს, როგორიც არის მაგალითად საზოგადოება, რომელიც უნდა იყოს თავისუფალი და ძალადობისგან, სხვადასხვა ტიპის ძალადობისგან, დისკრიმინაციისგან, ჩაგვრისგან, სიღარიბისგან, ანუ ერთადერთი ფაქტორი აღარ არის აუცილებლად ომის არარსებობა. როგორი უნდა იყოს მშვიდობის პოლიტიკა საქართველოში ამ კითხვის დასმამდე? მე ვფიქრობ, რომ უნდა ზოგადად აი მშვიდობის პოლიტიკა გვაქვს თუ არა, ამაზე უნდა დავსვათ საკითხი, იმიტომ რომ დღეს მგონია, რომ მშვიდობის პოლიტიკა საქართველოში არ არის, ანუ სამშვიდობო პოლიტიკა და განსაკუთრებით პოლიტიკა, რომელიც პასუხობს გეოპოლიტიკურ ვითარებას, კონტექსტურ ცვლილებებს და იმ გამოწვევებს, რაც კონფლიქტებით დაზარალებული ხალხის წინაშეა. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ჩემი აზრით არის პარტიულ პოლიტიკაში ამ საკითხის შესვლა. ანუ პარტიები თავს ვალდებულად უნდა გრძნობდნენ, რომ მათ თავიანთ პარტიულ ხედვაში ჰქონდეთ ძალიან ზუსტი იდეები, როგორ უყურებენ კონფლიქტების დარეგულირებას, როგორ უყურებენ მშვიდობის მშენებლობას, როგორ უყურებენ ნდობის აღდგენას და ზოგადად ამ კონფლიქტებით დაზარალებული ადამიანების უკეთესად ცხოვრების პერსპექტივას. კონკრეტული ხედვები წარმოგვიდგინონ და არა ვთქვათ რაღაცა ერთი პარაგრაფი, რომელიც ძალიან ბუნოვანია, რას ფიქრობენ ამ კონფლიქტების და ზოგადად მშვიდობის მშენებლობის შესახებ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო სტრუქტურები იყოს შესაბამისი მანდატი, ამ შემთხვევაში მე გულისხმობ შერიგებისა და სამხალხო თანასწორობის სახელმწიფო მინისტრის აპარატს, მას უნდა ჰქონდეს მეტი მანდატი და ზოგადად მეტი ეფექტური კოორდინაცია უნდა იყოს ამ სახელმწიფო უწყებებს შორის, ასევე უნდა არსებობდეს შიდა ფინანსები ამ ყველაფერზე სამუშაოდ, იმიტომ რომ ეს მიმართულება, რასაც ქვია კონფლიქტებზე მუშაობა ან მშვიდობის მშენებლობა, ან მშვიდობაზე მუშაობა, დისწილად არის საერთაშორისო დონორებზე დამოკიდებული პროცესი, რაზეც ჩვენ გავლენა არ გვაქვს შიდა აქტორებს და შესაბამისად ნებისმიერ დროს თუ ეს დონაცია გაჩერდება, უბრალოდ არ ვიცით რა შეიძლება მოხდეს ამ მიმართულებით და ნუ კრიტიკული საკითხი ამ მიმართულებით, მგონია ეს ევრო ინტეგრაციის პროცესი, ზოგადად დემოკრატიზაციის პროცესი, იმიტომ რომ ვერანაირი საზოგადოება ვერ იტყვის თავს, რომ არის საზოგადოება ვერ იგრძნობს თავს მშვიდობიანად, თუ იმ საზოგადოებაში რეალურად დემოკრატია არ არის და რეალურად დემოკრატიული პროცესები არ მიმდინარეობს, რისი გარანტიც ჩემი აზრით ევროატლანტიკური ინტეგრაცია არის. აი, კვლევა ყოველდღიური მშვიდობის ინდიკატორების შესახებ კონფლიქტით დაზარალებულ საზოგადოებებში კაფეოდ გამოკვეთა, მაგალითად მშვიდობა უკავშირდება ღირსეულ შემოსავალს. მშვიდობა, როდესაც თავს არ გრძნობ მეორეხარისხოვან მოქალაქედ და ინტეგრირებული ხარ. მშვიდობა, როდესაც უსაფრთხოდ ხარ და არ გეშინია, ვთქვათ, ყოველდღიურად გადაადგილების, ან არ გეშინია იმის, რომ ვერ მოახერხებ გადაადგილებას კონკრეტული მიმართულებით. მშვიდობა, როდესაც რაღაცას ამბობ და არ გიწევს, რომ შენ დამალო შენი სახელი და შენი იდენტობა, ან თავისუფლების შეგრძნება. მშვიდობა, საკუთარი ჭერის ქონა და აი ბევრი საკითხია, რომლებიც ადამიანებს ყოველდღიურ ცხოვრებაში სჭირდებათ, იმიტომ რომ მათ თქვან, რომ ისინი მშვიდობიან პირობებში ცხოვრობენ. დიდი манипуляცია მშვიდობის კონცეფტის, როდესაც ჩვენ აი ესეთ ტიპის საცხოვრებელ პირობებს და აი ესეთი ასეთი საზოგადოებას ვცდილობ წარმოვაჩინოთ, რომ ეს არის მშვიდობიანი საზოგადოება, ხოლმე და მხოლოდ იმიტომ, რომ იქ არის ომი.